ქვეყნის თვის ბრძოლას, თავისუფლების თვის ბრძოლას და სამშობლოს დაცვას ყოველთვის აქვს აზრი და დღეს მოვედით სწორედ იმ გმირების ყვაცლის აღსანიშნავად, რომლებიც სრულიად უთანასწორო ბრძოლაში იცავდნენ საკუთარი ქვეყნის და საკუთარი სამშობლოს თავისუფლებას. დღეს ერთი სხვრი უნდა პატივი მივაქოთ ჩვენს გმირებს, ვინც თავისი წარსული ბრძოლით უზრუნველყო ჩვენი დღევანდელი თავისუფლება და მეორე სხვრი კარგად უნდა გავიაზროთ, რომ ჩვენ თვითონ ჩვენი ბრძოლით უნდა დავიცვათ ჩვენი მომავალი თაობების და ქვეყნის თავისუფლება. ეს თაობა, ეს ხალხი, ვინც საკუთარი სიცოცხლეს შეწირა ამ ბრძოლას ერთ-ერთ ყველაზე უფრო ტრაგიკულ, მაგრამ ამავდროულად ყველაზე გმირულ მომენტში მონაწილეობდა ამ ბრძოლაში და ჩვენი ამ ბრძოლის გაგრძელების ნაწილი აუცილებელი არის ამ ხსოვნის შენარჩუნება, არასდროს არ შეიძლება დაიწყება იმ ხალხის, ვინც აქამდე მოგვიყვანა. ის ვაჟკაცები, ვინც შესწირეს თავი საქართველოს დამოუკიდებლობას, არა მარტო 21 წლის 25 თებერვალს, არამედ მთელი საქართველოს ისტორიის განმავლობაში არიან გმირები, რომელიცგანაც ჩვენ ყოველთვის უნდა ვისწავლოთ, როგორ უნდა ვიბრძოლოთ დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის. ჩვენთვის ეს მოვალეობაა, რომ მოვიდეთ და პატივი მივაგოთ.